момент. ახლა ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ურთულესი მომენტია. ახლა უკრაინაზე ზეწოლა ერთ-ერთი ყველაზე მძიმეა. ახლა უკრაინა შეიძლება ძალიან რთული არჩევანის წინაშე დადგეს. ან ღირსების დაკარგვა, ან საკვანძო პარტნიორის დაკარგვის რისკი. უბრალოდ ჩვენ ნახეთ ამ გეგმაზე რეაქციითაც კი პრეზიდენტ ზელენსკის მხრიდან, რომ უკრაინის ხელისუფლებას დღეს ორი რთული არჩევანიდან უწევს არჩევანის გაკეთება, რაც სინამდვილეში არჩევანიც აღარ არის, იმიტომ რომ ფაქტია, რომ უკრაინას ხელისუფლება დღეს ისეთ მდგომარეობაშია, რომ მას არც ომის გაგრძელება შეუძლია და არც ომის დასრულება. ორივე არჩევანი, რომელიც არც არ უნდა არჩიოს, არის მძიმე უკრაინელი ხალხისთვის და სწორედ ეს იყო ის გზა, რომელსაც ჩვენ ოპოზიცია და NGO-ები გარედან კარნახით თავაზობდნენ და რომელსაც გვიბიძგებდნენ. თუმცა, სწორედ ჩვენი უკომპრომისო დამოკიდებულების შედეგად და ბრძოლის შედეგად ჩვენ მოახერხეთ ჩვენი ქვეყნისთვის ამ უარყოფითი სცენარის თავიდან აცილება, რაც ძალიან რთული იყო. ამას დაჭირდა ძალიან დიდი ძალისხმევა და თქვენ ხედავდით, რამხელა წნეხი იყო ჩვენს ქვეყანასა და რამხელა უსამართლობა იყო ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, სწორედ ამის გამო, რომ ჩვენ ვიბრძოდით ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნებისთვის. ეს არ არის ზოგადად სამშვიდობო შეთანხმება. ეგ არის კაპიტულაციის ხელმოწერის შეთანხმება, რომელსაც უკრაინა ხელშეკრულებას მაგას ხელს ვერ მოაწერს. იმიტომ რომ 28 მუხლიდან 28 მუხლებიდან თითქმის ყველა არის არა მხოლოდ ანტიუკრაინული, არამედ ანტიდასავლურიც. მე ვფიქრობ, რომ ეს იდეა ძალიან ბევრ მოდიფიკაციას გაივლის, ხო? მე ნამდვილად არ მგონია, რომ ამ თქვა მშვიდობის გეგმას, რომელიც დღეს ევროპელებთან უნდა შეთანხმდეს. მეგონი გუშინ პირველად მოვისმინეთ ევროპელი ლიდერებისგან, რომ ნებისმიერ სამშვიდობო გეგმას უნდა ჰქონდეს უკრაინის და ევროპის თანხმობა. იგულისხმება ევროკავშირი აქ როგორც ჩანს. ეს პირველად მოვისმინე მე, რომ აქამდე თუ საუბარი იყოს, რომ ნებისმიერ სამშვიდობო შეთანხმებას უკრაინა უნდა დაეთანხოს, ახლა ამას დაემატა როგორც ჩანს ევროპა, როგორც აქტორი შეთანხმების მონაწილეობისა. ევროპელებს ძალიან კარგად ესმით, რომ ამ თქვათ უმძიმეს ვითარებაში თუ დათმობებზე არის საუბარი, რაც არავის არ უნდა თავისთავად. ეს დათმობები შეიძლება აისახოს არა მხოლოდ უკრაინელების თქვათ ხარჯზე, არამედ ეს შეიძლება იყოს თქვათ ევროპის ხარჯზე, იმიტომ რომ უკვე ევროპას ძალიან კარგად ესმის ისიც, რომ შემდეგი აგრესიის სამიზნე პუტინის მხრიდან აუცილებლად იქნება ევროპა და ნებისმიერი ევროპული სახელმწიფო, რომელსაც იგი ჩათვლის და განსაკუთრებით ესმის ბალტიისპირელებს და პოლონელებს. ასე რომ თუ კი ევროპელი ლიდერები ზოგიერთი ამბობს, რომ ეს არის ევროკავშირის ომი, მაშინ ისმის კითხვა, რატომ ჩაასხეს რუსეთის ეკონომიკაში უფრო მეტი ფული, ვიდრე მისცეს უკრაინას 180 მილიარდი ჯამში, რაც ომი დაიწყო, 181 მილიარდი ევრო გამოუყვეს უკრაინას, მაშინ, როდესაც მხოლოდ ენერგომატერიალებზე 210 მილიარდი გადაუხადეს რუსეთს, ჯამში კი 310 მილიარდი გადაუხადეს რუსეთს და ამით რუსეთს უკრაინასთან შედარებით 130 მილიარდი ევროთი მეტი ფული მისცეს. რეალურად სახეზეა ორმაგი სტანდარტები. ჩვენ გვედავებოდნენ სანქციების არ დაწესებას, გვედავებოდნენ იმას, რომ გვაქვს ძალიან შეზღუდულ ფარგლებში საოჯრო ურთიერთობები რუსეთთან. ამ დროს მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნები, რომლებიც ყველაზე აგრესიულები არიან ამ მიმართულებით, 4-ჯერ მეტ ღვინოს ყიდიან რუსეთის ფედერაციის შესახება, ლატვიას და ლიტვას, ხო? ასეთია ორმაგი სტანდარტები, რაც მოქმედებს. თავისთავად ვაჭრობაში არაფერი ცუდი არ არის. დარწმუნებული ვარ, რომ ევროპელებს საერთოდ არანაირი სანქციები რო არ დაეწესებინათ რუსეთისთვის. ვაჭრობა ჩვეულებრივ გაგრძელებულიყო, მაგრამ ის შემოსავლი, რაც მათ ჰქონდათ, სულად იარაღის სახით და სხვა ტიპის დახმარებით გადაეცათ უკრაინისთვის, უკრაინა შეიძლება ეს ომი უკვე მოეგო. მაგრამ პრობლემა მასია, რომ ევროპელებმა იმისასად, რომ აი მაგალითად გერმანიის შემთხვევაში იმისასად, რომ რაღაც ირიბი გზებით უფრო დიდი დანახარჯით მიყიდონ ის დაანგრევი რუსებს, უფრო ეზონათ იმაზე, რომ ტაურუსებს არ აძლევენ, რაკეტებს აძლევენ უკრაინელებს. არ ჯობია წესი ადევაჭათ რუსეთთან და ეს ფული გამოიყენებინათ და მიეცათ რაკეტები უკრაინისთვის. ანუ გამოდის, რომ განცხადებების დონეზე ძალიან ბევრი კაფეო განცხადება კეთდება მხარდასაჭერი, მაგრამ საქმეზე რომ მიდის, ბევრად ნაკლები კეთდება და ამასობაში ათასობით ადამიანი იხოცება ფრონტზე. ის დამოკიდებულება, რასაც ხედავთ უკრაინის მიმართ, უკრაინელი ხალხის მიმართ არის აბსოლუტურად შემაშფოთებელი. ხედავდით, რომ კონკრეტულმა ძალებმა საზარბასთან ხორცად გამოიყენეს უკრაინა, ხო, ეს არის ის სურათი, რასაც ხედავთ. თუ კი ეს ევროკავშირის ომი არის და თუ კი მათი თანხმობა არის თუნდაც საჭირო სამშვიდობო შეთანხმებისთვის, რატომ არ ომობენ, რატომ არ იღვრება იქ ევროკავშირის მოქალაქეების სისხლი და რატომ გადადის ეს თვლინად ეს ომი უკრაინელების ხრებზე და მათი გმირობის
წყალობით რატომ მიდის მხოლოდ ეს ომი.